Periodulat vakhortselebt kholme monitorings umtsot asasadiloshi va interesebs ra pretenziebi akt mokhalakeebs romlebs akikvebebian rogori mdgomareoba sanitaruli higienuri tvalsazresit da periodulat chemovdivart kholme da vakvirdebit gegmat momovalshi ra unda gauketot rogor gaumjobesot servisi ძალიან ყურადიღებიანად არიან ეს მოსამსახურეები. მარტო მე კი არა, ჩემი სუბიექტური აზრი კი არ არის, ყველანი მადლობლები არიან. ჩვენი გამგებელი ბატონი ჩუბინიძე არის უაღრესად კეთილშობილი ადამიანი. რაზედაც არ უნდა მივიდე, მარტო მე კი არა, ნებისმიერი ადამიანი გასაჭირი გულთან მიაქვს და ყველაფერნაირად როგორ დაგეხმაროს იმისი აცადინია. ესევე საკრებულოს თავმჯდომარე ქალბატონი ნატო ძალიან ყურადღებიანია, მე პირადად ბევრჯერ მივსურვარ და ძალიან კმაყოფილი ვარ მე მაგ ადამიანი.